მე გახლავართ ნაზი შაინიძე სოფელ წაბლანიდან. ეხლა ვიმყოფებით წაბლანის ალტერნატიული ბაღის ჯგუფის დასათვალიერებლად. ვიწყებთ პირველი ნაბიჯი, რა მდგომარეობაში გვაქვს კიბე, სადაც ბავშვებთან ერთად დიდი საფრთხით ავდივარ, შიშით. ეს შენობა თვალნათლივ ჩანს, რომ არის ძალიან ძირძველი და საძირკველმორყეული შენობა. რა თქმა უნდა, არ შეიძლება აქ მუშაობა, მაგრამ სოფლის დუხჭირი ცხოვრებიდან გამომდინარე, იძულებული ვიყავით, ნუ გამგეობის დახმარებით, რაღაც მოვაპირკეთეთ ეს სკოლამდელი მზაობის ჯგუფისთვის, რომელშიც დაგვეხმარა კივიტას გეორგიკა და გავხსენით სამ საათიანი რაღაც სასწავლო ჯგუფი და არ გაგვაჩნია სველი წერტილი საპირფარეშო, რასაც მარტო უძღვები დამლაგებელიც, ამღზრდელიც, პედაგოგიც და ყველაფერიც. ფანჯარას ვეღარ ხსნი უკვე, იმდენად გადაიხარა შენობა, ჩაიკეტა, აღარ იხსნება ფანჯარა. იატაკიც უკვე არის, ვხედავთ ფაქტიურად, მეშინია როცა დავდივარ და ბავშვები როცა დახტიან. იმედია, რომ ვინმე გადმოგხედავს და ან ბაღს აგვიშენებენ, ან რამე სველ წერტილს გაგვიკეთებენ, ან შენობას გაგვირემონტებენ, ალბათ არ ვიცი. ამ სამი საათის განმავლობაში ბავშვები ჩვენთან არ არის ჭამა. ერთობიან დილის ვარჯიშებით, რაღაცა მათემატიკური სწავლით, ხატვით, აი ეს კედლები ყველაფერი მათი მოხატულია ბავშვების და 20 წუთიანი გაკვეთილების მსგავსად გვაქვს ლიტერატურული გაკვეთილი ლექსებს სწავლობთ, ცეკვებს, სიმღერებს. გვაქვს კიდევ თვალსაჩინოებები, რომლებსაც ეუფლებიან სხვადასხვა სფეროში ცხოველები, მცენარეები, ფრინველები. ამას სწავლობენ და აქვთ თავისუფალი საათი გასართობი. არის მეცნიერული კუთხე, სადაც თვითონ ფიქრობენ, თეატრალური კუთხე თამაშობენ, სამაგიდო თამაშები, სადაც კუბურებს და რაღაცებს თამაშობენ და ბავშვები კი არიან კმაყოფილი. ამ ეტაპისთვის ამ წუთხას არის 32 ბავშვის სიით. მათ შორის, რა თქმა უნდა, ეს ალტერნატიული ჯგუფი შეზღუდულია და მეუბნებია, რომ 17 ბავშვზე მეტი არ შეიძლება, მაგრამ სოფლის პირობებიდან გამომდინარე, დედას, რომელსაც მოყავს 6 წლის ბავშვი 3 კილომეტრიდან ფეხით, ვერ ვეტყვი მაგას, რომ 3 წლის ბავშვი დატოვე სახლში. მე თვითონ ვარ დაძაბულია მუშაობით, არანაირი დანამატით, არანაირი დახმარებით ზედმეტი და მყავს ეს ბავშვები. და როცა ვერ მივიღებ, მთხოვენ მათთან მივიდე სახლში და კარდაკარ ვერ ვივლი. 2015 წლიდან ვითხოვთ ბაღის მშენებლობას, 2015 წლიდან. მაგრამ რატომღაც არ ვიცი რა მიზეზის გამო, ნამდვილად არ არის ჩემთვის ეს ხელმისაწვდომი, რომ ვიცოდე. მაგრამ ეს მეწყერი ეხლა ხანს განვითარდა, ჯერ ერთი წელიც არ არის. რამაც სკოლას შეუშალა ძალიან ხელი, მაგრამ ბაღზე არაფერი თქმულა ჯერჯერობით. მინდა ჩემი თავი მიუძღვნა ისევ ამ ბავშვებს და დიდი სურვილი მაქვს რაღაცა ბავშვთა განათლებისა და განვითარების ცენტრი. არა სასკოლო, სკოლის გარეთ მრავალფუნქციური რაღაცა, ერთი შენობა, ნაგებობა ავაშენო იმის გამო, რომ ეს ბავშვები მოვიდნენ და მხატვრულ წრეებში ჩაერთონ, ისწავლონ ცეკვა, ისწავლონ მუსიკა, ისწავლონ ხელოვნება და რაღაცა ქსოვა, თუნდაც კერვა. სკოლის ასაკის ბავშვებთანაც ვიმუშავე, სხვათა შორის სამკერვალო ჯგუფი გავხსენი. ერთი წელი ვიმუშავე, ბლექსმა დაგვეხმარა, პროექტი დააფინანსა ბლექსმა, ხო და სერტიფიკატები აიღო 12 ბავშვმა, გოგონები, ბიჭები ყავდა, საკერავი მანქანები გადმოგვცეს, მაგრამ ფართის გამო დაიხურა. არ გვაქვს ობიექტურად ფართი, რომ სადმე დავდგეთ და ვიმუშაოთ. რისთვისაც აუცილებელი გახდა და მოვიფიქრე, რომ ეს ფართი გაიხსნას, საგანმანათლებლო ფართი, საზოგადოებრივი. ამ ფართის ასაშენებლად მე თვითონ მოვიფიქრე, გამაჩნია ერთი 150 კვადრატის საკუთარი მიწა, რომელიც შემიძლია აი გულუხვად, გულმოდგინედ, საჩუქრად გადავცე ამ ბავშვებს ამ ორგანიზაციის მშენებლობისთვის, რომ ეს შენობა, ნაგებობა აიგოს, დავიწყენო მშენებლობა, მაგრამ ჩემი ხელმოკლეობით ვერ მივაღწიე ვერაფერს და მინდა ძალიან დიდი დახმარება. და სხვათა შორის, აი ამ ბაღთან მშენებლობის, ისევ სკოლასთან განვითარებისთვის არ გამომრჩეს,
19 აპრილის ფონდი დავაფუძნე. 19 აპრილის ფონდიც მაქვს დაფუძნებული, რის საფუძველზეც ძალიან ისე ვერ ვიმუშავე, მაგრამ დიდი სურვილი მაქვს, რომ დამეხმარონ ამ ფონდის საშუალებით თუნდაც შენებლობა იქნება თუ ბავშვთა განვითარება იქნება თუ ბავშვთა წარმატება, დავეხმარო მთლიანად ყველას. მე ვარ დიანა დავითაძე, ცხოვრობ სოფელ წარმართს და მინდა რომ გქონდეს ფართი, სადაც შევიკრიბებით და გავაკეთებთ რაც გვინდა. გვექნება საცეკვაო ადგილი და გავაგზელებთ ცეკვას. ვიკრიბებით ზოგჯერ ოჯახებში, მაგრამ იქ ცხვენია. ცხვენია და ვერ მოკეთეთ რაც გვინდა. მე ვარ თამთა შაინძე, ცხოვრობ სოფელ წავლანაში. ჩვენ აქ ვინც ვართ ბავშვები, ძალიან გვინდა რომ გაკეშდეს ერთ-ერთი ესეთი ფართი, სადაც ანუ იქნება ჩვენი სამუშაო ადგილი. ვიცეკვებთ, ვიმღერებთ, ვისწავლით გიტარაზე, ფანდურზე დაკვრას, ვისწავლით კერვას და სხვა. მაგრამ ამის საშუალება ჯერ არ არის და იმედი გვაქვს რომ გააკეთებენ როდესმე ასეთ რაღაცას და ჩვენ ძალიან გაგვიხარდება. ასევე იყო სოფელ წაბლანაში ცეკვა, დავდიოდი ცეკვაზე, მაგრამ პანდემიის გამო ცეკვა შეწყდა, ჩვენ რადგანაც ჩვენ ამაზე გული ძალიან დაგვწყდა და გვინდა რომ კიდევ დავიწყოთ ეს თავიდან. მე ვარ დაინა დაუშაძე, ვცხოვრობ სოფელ წაგრანას, ვარ 11 წლის და მინდა რომ აშენდეს სივრცი და გქონდეს ჩვენი ადგილი, რომელიც ვიმღეროთ, ვიცეკვოთ, ბიბლიოთეკა გქონდეს, წიგნები და სხვა ასე შემდეგ. მე ვარ გიგი აბაშიძე, ცხოვრობ სოფელ წაბლანაში, ვარ 11 წლის. ჩვენ ყველას აქ ვინც ვართ, გვინდა რომ გქონდეს პატარა ან დიდი ფართი, რომ შევიკრიბოთ ყველა ერთად ახალგაზრდა ბავშვები და ვიცეკოთ, ვიმშავლოთ, დავხატოთ და ასე შემდეგ. ზოგჯერ ოჯახებშიც ვიკრიბებით, მაგრამ გვინდა რომ რაღაც გავაკეთოთ და ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ზოგი მშობელი რა ყველა შობელი კარგია, მაგრამ ჩვენია ზოგჯერ ამის გაკეთება და ამ გვინდა რომ გქონდეს ფართი, რომ ჩვენებურად რაღაცები გავაკეთოთ, ვიცეკოთ და დავხატოთ. მე ვარ ამი ცენტრაძე სოფელ წაბლანიდან და მინდა დავეუფლო დაკვრას, სიმღერას, ცეკვას და ასე შემდეგ. მე რომ დავეუფლო, მჭირდება ფართი, ამისათვის არ არის ფართი და ბავშვები ვერ ეუფლებიან. გქონდა ამის გარდა კიდევ ბაღის გარეთ სხვა ბავშვებისთვისაც სოფელში ეს სხვა საშუალებები რომ არ არსებობს, ცეკვის ჯგუფიც გახსნილი. მგონი ვნახეთ უკვე რაც ცუდი პირობებიც იყო, სადაც შეუძლებელი გახდა ცეკვის ჯგუფის გაგრძელება. ორი თვე იმოქმედა სულ და აღარ შეგვიწყო შენობა ნაგებობა მხელი, გამიჩნდა სურვილი, სადაც გამაჩნია სულ მცირეოდენი მიწის ნაკვეთი, სულ რაღაც 150 კვადრატი მეტრის ფართის. მე თვითონ ბავშვებისთვის გავიღო ეს საჩუქრად, სახელმწიფოს გადავცე თუ დაგვეხმარებიან და რაიმე ალტერნატიულ ფართს ავაშენებ თამაში და ვინმე გაგვიწევს დახმარებას. აგერ მეზობელმა გამოგვიყო რაღაც ბუტკის მსგავსი ფართი, სადაც ბავშვები ფეხსედგომით რაღაც ქსოვას და რაღაცას ეუფლებიან. ეს სულ მწირი რაღაცა არის და მომავალი განათლება განვითარებისთვის ყველა უმაღლესში ხო ვერ ირიცხება, ხელოვნებას გაყვება ბავშვი და რაღაცას გააკეთებს. ხატვის წრეები გვექნება, ძალიან ბევრი ბავშვია სკოლაში, რომელიც კარგად ხატავს, მაგრამ სკოლის შემდეგ არსად აღარ მიდის, რომ გააგრძელოს ამ წრეებზე სიარული. კონკრეტულად გამგეობისთვის ბევრჯერ მიგვიმართავს სიტყვიერად, წერილობით არა, რომ გარკვეულ წილად დახმარება გვჭირდება. აი, ბავშვთა გასართობი ცენტრები ქალაქში, ელემენტარული ისეთი სათამაშოები და სასრელები რომ არის, ესეც მოგვითხოვია, მაგრამ ფართი ვერ გამოინახა რატომღაც და მერე გამიჩნდა მე აზრი, ა ბატონო ფართი ჩუქნით, ოღონდაც გაკეთდეს ბავშვების მომავლისთვის ეს ყველაფერი.